ეთერში ახალი ცხრაზე. ევროპული ქვეყნიდან იმპორტირებული ნავთობპროდუქტების დიდი ნაწილი საქართველოში საბაჟო აღრიცხვის გარეშე ხვდება. ასეთ დასმას ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევა ეძლება. ოფიციალურ მონაცემებზე დაყრდნობით სკანდალური ანგარიშის ავტორები ირწმუნებიან, რომ გასული სამი წლის განმავლობაში 480 მილიონი ლიტრი ბენზინი ქვეყნის სარეალიზაციო ბაზარზე არალეგალურად მოხვდა. დაკარგა თუ არა შესაძლო ჩრდილოვანი სავაჭრო ოპერაციების შედეგად ბიუჯეტმა მნიშვნელოვანი შემოსავლები. ამ კითხვაზე პასუხს ორგანიზაციის წევრები ფინანსთა სამინისტროს თხოვენ. კვლევის მასალები სახელმწიფო უწყებას უკვე გაერთიანდა. ნავთობ პროდუქტების ექსპორტ-იმპორტის მონაცემებში სერიოზული დარღვევები იტალიისა და ბულგარეთის საბაჟო და საქართველოს შემოსავლების სამსახურების ინფორმაციის საფუძველზე გამოვლინდა. ეგრეთ წოდებული სარკისებული შედარება მოწმობს, რომ 2000-დან 2011 წლის ჩათვლით საბაჟოზე საგადასახადო მოსაკრებელი ნავთობ იმპორტიორებმა საწავის მხოლოდ ნაწილზე გადაიხადეს. იტალიის მაგალითზე სხვაობა აგურისხავ მაჩვენებლებს შორის კიდევ უფრო დიდია ბულგარეთის შემთხვევაში. იმ შემთხვევაში თუ იტალიდან იმპორტირებული საწავის მახასი ის რაოდენობა სრულად არ არის სასახურის საქართველოს შემოსავლების მიერ რეგისტრირებულ მონაცემებში, შეიძლება საქმე გქონდეს არალეგალური საწავის მიწოდებაზე ქართულ ბაზარზე. მონაცემების გაცნობას ფინანსთა მინისტრი მომდევნო კვირა შეძლებს. მანამდე ის კომენტარისგან თავს იკავებს. შემოსავლების სამსახურში კი კონტრაბანდის შესაძლებლობას წინასწარ გამორიცხავენ. საქართველოს საბაზო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოлахავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუკი მან არ გაიარა ადეკვატური საბაზო კონტროლი. რეაგირებისთვის მეცხრე ართმა კვლევის შედეგები ნავთობ იმპორტიორთა ასოციაციასაც გაუგზავნა. მასალების გაცნობამდე კი მის პრეზიდენტს მონაცემების კომპეტენციაში ეჭვი აქვს. მე არ ვიცი რა ხდება სიმართლე, ეს ხელი იტალიის სემინარ ვავიღოთ, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს ოფიციალური იმპორტის სტატისტიკა წლების მიხედვით რა დინამიკაში. ეხლა მან რაც იმრავლად მეუბნებით, უაზრო აი რაღაცა აი არარეალური ის არის რა. შეერთებულ შტატებთან სავაჭრო ურთიერთობაში აღმოჩენილ ანალოგიურ დარღვევებზე რეაგირებას ამერიკის საელჩოდან და საქართველოს ხელისუფლებიდან მეორე თვე აუშედეგო დელის ეკონომისტი შალვა მექობიშვილი. ანალიტიკოსმა, რომელიც ტვირთბრუნვის ოპერაციებში ცდომილებებს დღემდე სწავლობს, შეუსაბამობას უკვე ორი სამთავრობო უწყების იდენტურ მონაცემებშიც მიაკვლია. სტატისტიკის დეპარტამენტი აფიქსირებდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან გასულ წელს 255.8 მილიონი დოლარის პროდუქციის შემოტანას, ამერიკა 579-ს აფიქსირებდა 597 მილიონ დოლარს ამავე პერიოდში, ფინანსთა სამინისტრო აფიქსირებს მხოლოდ 120.9 მილიონ დოლარს, ანუ ორჯერ უფრო ნაკლებს ვიდრე სტატისტიკის სამსახური. ხელისუფლებისა და ნავთობ იმპორტიორთა პასუხს არასამთავრობო ორგანიზაცია ინტერესითელის. კვლევის სიზუსტეში დარწმუნებული ავტორები ვარაუდობენ, რომ მთავრობის რეაქცია არაადეკვატური იქნება.